this moment that he knew. He fucked up. Kit jest Dabi Dubi, ja. Ერთი უდრის 22-ს რა. ეხა რასაც ნახავთ. არ დაგავიწყდებათ. სად ვართ? გამო მალე! მალე დაგერხევა ბიჭო. აბა 1 2 3 რა ისმეჯო ატარჩა რა არის ბიჭო ეს აკეთა მიგდე ტორტი ჰა ეს რა არის რა ეს არის ის მიგდო მაგრამ აი აი შემო ჯერ ხომ ხიდესაც 1 საათი ვერ ჩააქრო ის 1 საათი და გიორგი მკიდე იმენა ვერ მოხსნა ხო თქვენი ხაზრით ხალხო აუ დაწე კიდე ჩა დაგიბრუნდა ჯირი სკვადი. დღეს ჩვენ მივიღეთ მონაწილეობას PUBG-ს ჩემპიონატში. რა ჯანდაბა ხდება? მოკავი, რომლის ორგანიზატორიც არის Red Bull-ი, Red Bull MAO, საქართველოს ატარებს ამ ტურნირს და იყო პირველი საკვალიფიკაციო ეტაპი. ეხლა ჩვენ კი მივიღებთ მეორე საკვალიფიკაციო ეტაპში მონაწილეობას. ცდით ბეც 1-2 სიტყვით გეტყვით ჩვენს team-ზე. ჩვენ ვართ ძალიან მოყვარული ხალხი. უბრალოდ მოყვარულობთ ხოლმე საღამოობით და რომ ნახე ეს ივენტი ძალიან დაინტერესდი. მოკლედ მაინც თამაშობთ ხოლმე საღამოობით და გადაწყვეტეთ რატომაც არა დავრეგისტრირდეთ ხო დავრეგისტრირდით. ამ ჩემპიონატში და საქართველოს ჩემპიონატში გამარჯვებული სხვათაშორის მე მიდის 2021-ში მსოფლიო Red Bull MAO-ზე თუ MOA-ზე თუ MAO. მე უსწრაფი მე უსწრაფად მე Mobile eSport Open რაღაც ესე იშიფრება და ნუ PUBG ჩემპიონატია საქართველოსში მარტივად როცნად რა. სულ არის 6 მატჩი, დღეს ვითამაშებ 3-ს, ხოლმე ვითამაშებ კიდევ 3-ს და მე ვითამაშებ თუ არა ნახოთ მაგაზე იქნება დამდგენა. ქულების პრინციპია, რაღაც პირველ ადგილზე რაღაცა გარკვეული რაოდენობა და ასევე ქილების რაოდენობით იქნება ქულები. იმედია ეს ჩეთად არითვლება. იმედია, რასაც ვაკეთებდი ხოლმე და რა ეხა. ხო, ან ჩეთად არითვლება, ეს არის Black Shark-ის ქულერები, smartphone-ისთვის რო თამაშობთ ხოლმე, ჩამოვიტანე, მოკლედ და ძალიან საკაიფოდ გამოდგა. ეგ არის, Rumis და Noi ID და პაროლი მოვიდა, მოკლედ შევედით. ბავჯექით 13-ში. მაგარი თარსი მოგვიწია, მაგრამ თავარია გამარჯვება, თარს არ აქვს მნიშვნელობა რა. ჩვენ თვითონ ვართ ხმებისთვის თარზე. ქრისტესია დღევანდელი თამაშის კაპიტანი, მეგობრებო. კაპიტანს არ ვასწველებ ხო ხდებით რა. ესე კიდე პრო თითი არ დამეს. დაიწყო. შეირთო. აი მიზიზღება სკული. თვითონ ზევით გადაგვიფრინეს და ჩამოხდნენ. წავიდა. კეთებალე. კეთამოდია? დაგუშე. მოხდა. ოღონდ ეს იქეცი გიორგი წადი რა მიქვი. საჩი დაბრუნდა. გადახჭი და დაბრუნდი ვიხარ. ხალხი ბიჭო, ჩემთან. აკ, ჩემთან. შენობაში მაღლა ფთილა, ფთილა ჩემს სახლში ერთი ტიპი. ერთი ტიპი ჩემთან ყველა შემოდი. ამოვიდა, ამოვიდა სახურავს უყურეთ. არ გამაგიჟოთ. ერთი ტიპია ბიჭო, სხვა შემოვედი. მიდი, მიდიო, მიდი. ტიპი რა სკემპერობდა მუღამე? სად არის? აქ არის? აქა ვარიო სა მანდარი კიბეზე დგას ერთადი არეთ ნელა ნელაიო აგერ აგერ ბიჭო უზი დაგხვდა მოკალით ბიჭო რა შვებით ამდენი ხანი ადი ადი სად არისო ბიჭო როგორ გაქრა იქიდან ზმო აუვიდა ზემოთ რატო ნელდებით რატო ჩერდებით როცა ეს როდიო არა ხვიდე ხა არა ხვიდე იხილება მე რე ავიდეთ აუ გამოგივარდა გიო საწახვედი მე ეს მოდი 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 აუ არ მომკა ფუშენი ათო ბიჭო აკა, ქოსტანარი, ქოსტანარი, არ მომკლა რა, არ მომკლა. აი ამ ქოსტანარი.
დამნოკა ბიჭო აუ ქიტე მალე რა მალე აუ კიდე რა სათხა აუ დამაგდეს ეს როლი სროლი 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 იო დაგეხა აა მოკლეს აი ბიჭო მე გადავები ისე მეტერფეტერზე დღე მეორე მეორე საკვალიფიკაციო ეტაპი. ინა დღეზე არ საუბრობთ. აა ქულებს ვიტყვი, ძალიან სამარცხვინო ქულებია, მაგრამ ნუ რას ვიზამთ? მარტო ფრისტესია ვერ გახდებოდა. 7 ქულა ვიღეთ, როდესაც გუნდებმა აიღო 97-99 ქულა. ასე იგი? საო ბიჭებო, რამდენიმე ახლა ნამასტე, კაკლანი და ასე დასასწრები. კი, კარგად თამაშობენ საკმაოდ. 4-ვე არის შემდევათ ხოლმე. წავიდა რეგისტრაციონე. ერთი დავაგდე. ჩაუვარდი. ჩაუვარდი 4-იანია. მოკლეს, მოკლეს. მოიცა, მოიცა. აუში, დაიგუზე, დაიგუზე. ბიჭო, ფეხზეა, მეორე შენობაშია. აჰ, ჩემი კარგი. მეორე შენობაში დავაგდე. ხილა, ხილა, ჩემებია. ამოვიდა. არა, ძალიან არ არის ჩემი ხელი. ფრისტესია არის ჩვენში ყველაზე ტოპ მოთამაშე და ფრისტესია საკრა თამაშები 300 თამაში და ვეუბნები რომ ამ ხელა ცხოვრება მეთქი, ამაში გაქრელეული ხო და ვიღაცა ტირ რენდომ ტირს გონდა 800 რაღაც ახელი და თამაშები და მეთქი მე ხელები. აუ წავედი, წავედი YouTube ვიდეოს გადა. საქმეები გავაკეთოთ, გიორგი მოდი რაღაცა. ასე გემშვიდობები ტკვილა და ნაცხენები. მაგრამ 1-1-თან შესაძლოა ჰქონდა კომუნიკაცია და გითხეს რომ team dead match-ი ვითამაშოთ 4-4-ზე. მაგას იმას სიამოვნებით ვეთამაშები ნამასტეს და კაკლანს იმაში რა ქვია team dead match-ი აქვე შეგიძლიათ ნახოთ ბიჭებო მოგწეროთ ასევე უნდა დავაანონსო ეხავე ექსპრომტი ამბავი პერიოდულად აუცილებლად გავაკეთებთ ჩვენს Facebook ჯგუფში გაწევრიანდით და აუცილებლად გავაკეთებთ რუმებს და ვითამაშებთ ჩვენს ქვენს PUBG-ში რუმს და ვითამაშებთ მოკლედ PUBG-ს ერთად ჩემპიონატს გავაკეთებთ და თვეში რაღაცა საპრიზო თემასაც გავაკეთებ, ალბათ თვეში ერთხელ გავაკეთებთ, ამიტომ აუცილებლად დალინკულ Facebook ჯგუფში გადმოდით, გიორგი დანელია squad, ესე აწერია Facebook-ზე და გაწევრიანდით, იმიტომ რომ მთელი ამბები ხდება მან. და ასევე კლანებს ვიცვებთ მოკლედ. რა ეხა აქ ვერ გავიმარჯვეთ, იმიტომ რომ ძალიან ქაოსია ხოლმე და 4-4-ზე მოდით TDM-ზე, არის პრობლემა.